დედაჩემი რო გარდაიცვალა, ეს გარდაიცვალას არ ვიცი, რაღაცნაირად ამ ამბავს ვაიდენტიფიცირებ სიკვდილთან, აი რომ ვამბობ რომ მოკვდა რა, აი ეს სიტყვა უფრო ასახავს იმ მდგომარეობას, რომელიც მე მაშინ მქონდა დაჯისთან დაკავშირებით რა, რომ აი კი არ გარდაიცვალა, მოკვდა რა და ეს რატო? იმიტომ რომ ძალიან გაუბრაზდი. Რო გარდაიცვალა, ძალიან გაუბრაზდი, იმიტომ რომ ჩვენ დაგვემართა ის, რომ წარმოიდგინე ფულის დახარჯვა ვერ მოვასწარეთ. ანუ ხო არიან ადამიანები, რომლებიც ვერ ახერხებენ ოჯახის წევრების გადარჩენას, მძიმე სოციალური მდგომარეობის გამო და მე ამ ადამიანებს კარგად ვიცნობ და მე ამ ადამიანებთან ძალიან ახლოს ვარ. მაგრამ ანუ ერთ დღეს გავიღვიძეთ და აღმოვაჩინეთ, რომ ვერ უშველით. შესაბამისად, ეს რო დამემართა, რომ დედაჩემს მე ვერ უშველი, ვერაფრით. ანუ გაუბრაზდი ამ ამბავზე. ამ სიბრაზეს სწორი სახელი ვერ დავარქვი. დედაჩემზე გაუბრაზდი, ჩემზე გაუბრაზდი, სამყაროზე გაუბრაზდი თუ რა, ანუ ეს სიბრაზე არ ვიცოდი საით იყო მიმართული. მე რა დავიწყე ჩემ თავში ძებნა იმისა, რომ მე მასზე ნაცხენი ვარ, იმიტომ რომ ბავშვობაში მე რომ ვიყავი 6 წლის, მან ასე არ გამიკეთა და მე მასზე ნაცხენი ვარ. ეს რაღაცა თავდაცვა. დავიწყე ძებნა იმ ყველაფრის, რაზეც მასზე ვიყავი ნაცხენი. ჩვენ, როდესაც ბებიასთან გაზრდილი ხარ, როდესაც შეიძლება, როდესაც დედმამიშვილი ყავს და შეიძლება ოდესმე გიგრძნია, რომ ის უფრო მეტად უყვარს დედას ვიდრე შენ, ეხა ძალიან მარტივია ამის მოძებნა. მშობელზე გაბრაზება თუ გინდა, მოკლედ, ძალიან უარყოფით ემოციას აღვიძებდი შენში, ხო? ამ ყველაფერმა მე სადღაც გადამჩეხა ამ უარყოფით ენერგიების ძებნამ, რომ მეგონა რომ ეს თავიდან საფლავზე არ დავდიოდი, ეს თავიდან დამეხმარა, იმიტომ რომ დედაჩემი სიკვდილმა არ წამაქცია. ანუ ამეების ზებნით, ამ რაღაცეების ზებნით მივხვდი რომ არ წავიქეცი. შესაბამისად თავის დროზე ამწაქცევისგან კი გადავრჩი, მაგრამ მე აღმოვჩნდი უფსკულში, რომ რაღაცა და ანუ რას მომტკიცებ ხოლმე ჩემ თავს, რომ დაჯის არ უყვარდი, ან დაჯი სათანადო სიყვარულს არ მოძღვრა და მე მოკლედ წამომეწია ეს ლეო ინსტინქტი. ეს თავდაცვა იყო, ხო? რა თქმა უნდა, ხო. რა თქმა უნდა, ეს იყო გადარჩენის ინსტინქტი, ეგოისტური ინსტინქტი, რომ ოღონდ მე გადარჩენილიყავი, რაღაც არასწორი ეგო, ოღონდ მე გადარჩენილიყავი, რაღაც არასწორად დავიწყე. ხო, მაგრამ ამან მე მიმიყვანა იმ გზამდე, რომ დავიწყე ამის გადამუშავება ფსიქოლოგებთან, სიარული ყველა ზამბერ ფსიქოლოგთან. ძალიან საინტერესო ადამიანებთან რაღაცნაირად, აი მაგალითად ხა როგორც არის საშა კაცმანი ჩემთვის თხოვნა იმისა, რომ მოდი ვილაპარაკოთ, მელაპარაკე. ვისაც თავის თავში უკან ამოგზაურები ჰქონდა და თავის თავი უკან აპოვნი ჰქონდა და ვისაც ეს გზები უკვე გავლილი ჰქონდა. მე ეს რაღაცა ლეო ინსტიტუტში კურსები ავიღე, მე კიდე სხვა ტიპის კურსები ავიღე, მე მედიტაცია და მოკლედ აი ამ ერთობლიობამ საბოლოო ჯამში აი სამბავი გადამამუშავებინა, როგორც მოკლედ რამ აპოვნინაიცით დაჯის გარდაცვალებამ, რომ წარმოიდგინეთ, ამერიკაში საექსპერიმენტო წამალი უნდა შეგვეკვეთა. ეს წამალი ძალიან ძვირი ხერს, ძალიან ძვირი ხერს. ეს წამალი რო შევუკვეთეთ, ხო, რა თქმა უნდა, არც ზური კვარც მე უკან არაფერზე არ ვიხედავთ, მიუხედავთ იმისა, რომ მამიჩემს ცოდნია, რომ ამას აზრი არ ქონია და მე არ ვიცოდი, რომ ამას აზრი არ ქონდა ყველაფერს. მარიამს ღეროვანი უჯრედი ამოუღეთ, რომ რაღაცნაირად ჩემთვის გადაგვენერგა. მარიამის ღეროვანი უჯრედი აღმოჩნდა მხოლოდ სასარგებლო მისთვის, დანარჩენი არც ერთმა არ ვიმუშავე, ანუ არც ერთი არ აღმოჩნდა. ექიმი, რომელიც შემოვიდა და მითხრა, რომ რასაკეთებთო, ამას აზრი არა აქვს, გავლანძღე და ვუთხარი, რომ ანუ უსაქციელო სახე დაკარგული ადამიანი ვიყავი, რომელიც ვეპატინებოდი ყველაფერს და არც კი ვიღებდი, რომ გეთქვა, რომ ამას აზრი არა აქვს, ანუ ეს გაუგონარი იყო და ამას არ ვიღებ. და საბოლოო ჯამში, როდესაც ეს ყველაფერი გადავამუშავე, ის რაღაცა იმ რუდეგზიდან გადმოვუხვიე, რა არასწორგზაზეც ვიდა კიდე ჩემს ემოციებთან დაკავშირებით. მისი საფლავიც მიყვარს ახლა და მასთან დიალოგებიც და რა დავდივარ ბევრს ვაფერები და ხშირად ვასაჯაროვებ იმას, რომ მაგალითად მას ყვავილებს ფრუქნის სიყვარულს უხსნით, რომ ვიცი ეს მისთვის რამდენად მნიშვნელოვანი იყო, რომ სხვებს დაენახათ ეს ჩვენი სიყვარული მისმართ. ანუ ყველაფერს ვაკეთებ, რაც მას ძალიან ესიამოვნებოდა. და აღმოვაჩინე ამ გზის გადამუშავების დროს, რომ შეიძლება დღეს ხარ და ხვალ არ ხარ. და მნიშვნელობა არ აქვს, ამდენი გაქვს ფული, ვინგით გასგვერდით, ანუ ამას მნიშვნელობა არ აქვს. თუ ამას არ შეტაკები ხარ და თუ ამას თვალებში არ ჩაგიხედავს ამისთვის, ეს მესმის რომ ვიღაცისთვის არის რაღაცნაირი ამბავი ლამაზად მოყოლილი, მაგრამ არა, აი ბუკვალურად. და ამერიკაში ეს წამალი რომ შეუკვეთეთ წეღარაზეც გიყვებოდით, რომ ჩამოვიდა დეჩემ ყო გარდაცვლილი იყო, ანუ ჩამოტანა ვერ მოვასწარით ამ წამლის. და ამის მერე ეს იყო ჩემთვის გამოწვევა იმისა, რომ ანუ ნანუკა
خال شاید با کایروت زا تا ویرامینم سامقارش ورگیشوالا زا دیده چه میگویی سادمیانی روملی زاشور پرسپکتیوشی که مدت خوره بس رای ماریامی شویلی اسی ایت خب دا ای ماریام سر شویلی قلب او پرستاد ماریام سر شویلی قلب ای ماریامی شوز مگاوز ردی ای شانو سو اسفتی داغ کمیلی خوره با کنات آشور پرسپکتیوشی دا میخوتی رو ای خوال ای نواره تو زیگ خوال این دلت خطر داوت کنا مگیس مرا شمید فلا رادیکال رد بیارد تا ویزه رو ای شود سواله میدگامی جرسطی تیسه دات متاوس پلابیس منسیم دیبی وار چمی شولا بیست توی زن مگرم چم تاوس اتخاری را شن را گرد گینده ایسه ای چخوره شن ای قوی بدنیاری درست چخوره باریس اخلا هم چوتا ساکس اده چون وارد